ქრონიკა 5 საათზე. ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. ქრონიკის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას გამოშვებაში ნახავთ. საპროტესტო აქცია პარლამენტთან, რა განცხადებებს აკეთებენ ოპოზიციური პარტიების ლიდერები. ნიკამელია რუსთავის მე-12 დაწესებულებაშია გადაყვანილი, რასაც ხადებენ მისი ადვოკატები. როგორია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე საერთაშორისო გამოხმაურებები და რა პასუხი აქვს ოფიციალურ თბილისს. ამ წუთებში საპროტესტო აქცია მიმდინარეობს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. თავდაპირველად ოპოზიციური პარტიების ლიდერები და მათი მხარდამჭერები მთავრობის ადმინისტრაციასთან შეიკრიბნენ. მოგვიანებით კი მსვლელობით უკვე გადაინაცვლეს პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიისკენ. სოფო ბერიძე მუშაობს ახლა ადგილზე და ის პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება. სოფო, რა ვითარება ახლა აქციაზე? ქეთი, ამ დროისთვის საპროტესტო აქციაზე შეკრებილები ოპოზიციის მხარდამჭერები ელოდებიან ოპოზიციონერი ლიდერების განცხადებებს. სპეციალური ტექნიკა ეწყობა ამისათვის და ამის შემდეგ ოპოზიციონერი ლიდერები კიდევ ერთხელ მიმართავენ საკუთარ მხარდამჭერებს, რომლებიც პარლამენტის შენობის წინ არიან შეკრებილი. ოპერატორი ახლა კადრში გაჩვენებთ სწორედ პარლამენტის შენობის წინ მიმდინარე საპროტესტო აქციას. აქციის მონაწილეებს გზის სავალი ნაწილიც აქვთ გადაკეტილი, უშუალოდ პარლამენტის შენობის პირდაპირ. ოპოზიციისთვის ამ გზის გადაკეტვისათვის მათ ხელი არ შეუშლიათ სამართალდამცველებს. მათთვის, ისევე როგორც სამართალდამცველებს, ხელი არ შეუშლიათ ოპოზიციის მხარდამჭერებისათვის, რომ პარლამენტის შენობის წინ გაეშალათ კარვები. ახლა უკვე ორი კარავი არის პარლამენტის შენობის წინ და როგორც ოპოზიციის მხარდამჭერები ამბობენ, ეს მათი კონსტიტუციური უფლებაა და ამბობენ იმასაც, რომ კარავი თავისუფლების სიმბოლოს გამოხატავს და სწორედ ამიტომაც მათ განათავსეს უკვე ორი კარავი პარლამენტის შენობის წინ. როგორც გითხარით, მას შემდეგ, რაც შესაბამისი ტექნიკა უკვე აეწყობა, ამის შემდეგ დაანონსებულია, რომ ოპოზიციური პარტიების ლიდერები კიდევ ერთხელ მიმართავენ საკუთარ მხარდამჭერებს. მათ უკვე გააკეთეს განცხადებები მთავრობის ადმინისტრაციასთან. მათი განცხადებების შინაარსი არის შემდეგი, რომ ოპოზიცია არ აპირებს შეგუოს იმ რეალობას, რომელიც დადგა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკამელიას დაპატიმრების შემდეგ და რომ ისინი ყველა გზებით, ყველა საშუალებებით შეეწინააღმდეგებიან დღეს არსებულ რეალობას. ამბობენ, რომ კონსტიტუციურ ჩარჩოებში დარჩებიან, აანონსებენ საპროტესტო აქციებს და პარალელურად აანონსებენ მწვავე საპროტესტო აქციებსაც. ცოტა ხნის განმავლობაში იმყოფებოდნენ ისინი მთავრობის ადმინისტრაციასთან, სიმბოლურად იქ მივიდნენ იმ მიზნით, რადგან მათ მიაჩნიათ, რომ ნიკამელიას დაკავების ოპერაციის უშუალო ავტორი, როგორც ისინი ამბობენ, არის ახალი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს გამოსავალზე. მაგალითად, გირჩს მიაჩნია, რომ ახლა ერთადერთი გამოსავალი, რაც ყველაზე სწრაფად განმუხტავს შექმნილ ვითარებას, იქნება ის, თუ კი შეწყდება ნიკამელიასთან დაკავშირებით მიმდინარე სისხლის სამართლებრივი დევნა. ზოგადად, თუ შეწყდება ძიება, საკუთარი შეთავაზება აქვს ანადოლიძეს. ის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეს ურჩევს, რომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, როგორც ის ამბობს, და ნიკამელიას აღკვეთის ღონისძიება შეუცვალოს. ნებისმიერი ძალის გამოყენება ავითარებაში არის ძალიან საშიში. ნატო მემირა მოუწოდო იგი სამართალდამცველ ორგანოებს, რომ ძალიან იხილეთ იქნენ, თავი შეიკავონ, იმიტომ რომ ემოციები ახლა არის, ემოციური ვითარება, ადამიანები ძალიან დაძაბულები არიან. გამოსავალი არის ერთი შირომიანი პროტესტი, ვაიძულოთ ქართულის ნება მოლაპარაკების მაგიდას დაუბრუნდეს და შევთანხმდეთ კრიზისის განმუხტვის თაობაზე. პირადად მინდა დღეს მიუმართო სააპელაციო მოსამართლე გიორგი გოგინაშვილს, გამოიყენოს მის წინაშე მდგარი უდიდესი შესაძლებლობა არასაპატიმრო ღონისძიება შეუფარდოს ნიკამელიას. ამით ფაქტობრივად მას შეუძლია ერთ ადამიანს, როგორც ხორავას ქუჩის მოსამართლეს, შეცვალოს საქართველოს ისტორია და მიმართო ხელისუფლებას, რომ აი ეს ფანჯარა, რომელიც არის ხვალამდე სააპელაციო სასამართლოსი, გამოიყენოს იმისთვის, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს ნორმალურ
პოლიტიკურ ცხოვრებას. ყველაზე კარგი იქნება ზოგადად შერიგებისთვის და რომ დავასრულოთ ეს კონფლიქტი, რომ უბრალოდ მელია საქმე დახუროს პროკურატურამ და დავასრულოთ ამის ირგვლივ საერთოდ დისკუსია. უკეთეს გამოსავალს ამ მომენტში ვერ ხედავ და იმედია, რომ რაღაც თუნდაც დიპლომატების წნეხის ქვეშ რამე შეიძლება ახალი გამოსავალიც ვიპოვოთ. კარვის გაშლის უფლება ჩვენ კონსტიტუციით გვაქვს მონიჭებული, ამიტომ არასწორად და უსამართლოდ იქცეოდა პოლიცია, როდესაც სამოქალაქო აქტივისტებს კარვის გაშლას უკრძალავდა. ეს კარავი არის იმისი ხაზგასმა, რომ ჩვენი კონსტიტუციით გარანტირებული უფლებების გამოყენებაზე უარს არ ვიტყვით. რაც არ უნდა შეზღუდვები დაგვიწესონ და ეს არის ერთგვარად სიმბოლო იმ ბრძოლისა, რომელშიც ჩვენ ვართ, ჩვენი უფლებებისთვის, ჩვენი ხვალინდელი დღისთვის. დაიშალა ფაქტიურად ზღვარი პარტიებს შორის. ეს არის ახალი ეროვნული მოძრაობა, რომელიც რა თქმა უნდა პოტენციურად მომავალში შესაძლოა იკამათებს, კონკურენტი იქნება ერთმანეთის თავისუფალ არჩევნებში, მაგრამ ჩვენ გვაერთიანებს ის ძირითადი ფასეულობები, რომელზეც უნდა დაეფუძნოს მომავალი ქართული სახელმწიფო. ოპოზიციამ უკვე დაიწყო სიტყვით გამოსვლები პარლამენტის შენობის წინ. ამჯერად ნაციონალური მოძრაობიდან ხატია დეკანოიძე აკეთებს ახლა განცხადებას. ოპოზიცია ამბობს, რომ განმათავისუფლებელ მოძრაობას იწყებენ მათი მხრიდან. ითქვა ისიც, რომ სრულ დაუმორჩილებლობას აცხადებენ. საპროტესტო აქციები ოპოზიციის ახლა მთავარი ნაბიჯია, რომელსაც ისინი გეგმავენ, რომ გადადგან. პარალელურად ისინი ამბობენ, რომ თუ რამეზე ხელისუფლებასთან სალაპარაკო დასხდებიან, ეს იქნება მხოლოდ ახალი არჩევნები და ახლა უკვე გიორგი რურუასთან ერთად ნიკა მელიას გათავისუფლება. ოპოზიციის საპროტესტო აქციიდან სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე კახეთის გზატკეცილზე მდებარე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაღებულ ვიდეო კადრებს ასაჯაროებს. როგორ მიმართავს პოლიცია ნიკა მელიას, ასევე იქ შეკრებილ მოქალაქეებს და აძლევს გონივრულ ვადას და ემორჩილონ სამართალდამცველების მოთხოვნებს. უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ სამინისტროს მიერ ადგილზე არაერთი გაფრთხილების მიუხედავად პარტიის ოფისსა და მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილები არ დაემორჩილნენ პოლიციელთა კანონებს მოთხოვნას და სამართალ დამცველებს ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწიეს. საპოლიციო ღონისძიების მსვლელობისას სამართალ დამცველებმა შეკრებილებს შენობიდან გასვლის შესაძლებლობა მისცეს და ამ მიზნით უსაფრთხო დერეფანი უზრუნველყვეს. შეკრებილების ნაწილმა ისარგებლა აღნიშნული დერეფნით და დატოვა შენობა, ნაწილმა კი განაგრძო წინააღმდეგობა და ძალადობრივი ქმედებები, რისი ამსახველი კადრებით საზოგადოებამ არაერთი ტელეკომპანიის პირდაპირ სატელევიზიო ეთერში, სოციალურ ქსელში გავრცელებულ სხვადასხვა ვიდეოში ნათლად იხილა. რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ღონისძიებები. ბატონო ნიკა მელია, ჩვენი ცნობილია, რომ იყობებით შენობაში. ხოთ, დაემორჩილოთ პოლიციელების კანონიერ მოთხოვნას და სიტუაციის გართულების თავიდან აწილების მიზნით ჩაბარდეთ პოლიციას. ასო, გათავისუფლეთ სამართლის ნაწილი, დატოვეთ სივრცე. არ შემოშალოთ ხელი პოლიციას და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ასევე ვკითხულობთ. სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, სადაც ასახულია, თუ როგორ ისვრის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი მყარსაგანს პოლიციის მიმართულებით, რა დროსაც დაზიანდა იქვე მყოფი მოქალაქის ფოტოტექნიკა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალადობისა და წინააღმდეგობის ამსახველ ყველა ფაქტს შეისწავლის და მათზე შესაბამის სამართლებრივ რეაგირებას მოახდენს, ნათქვამია გავრცელებულ განცხადებაში.
ნიკა მელიას დაკავების სპეცოპერაცია ნაციონალური მოძრაობის ოფისში დაახლოებით დილის 7 საათიდან დაიწყო. სამართალდამცველებმა თავდაპირველად ადგილზე შეკრებილები და ბრალდებული ნიკა მელია გააფრთხილეს, რომ სასამართლოს განჩინების აღსრულებაში ხელი არ შეეშალათ და ამ გაფრთხილების შესასრულებლად გონივრული ვადა მისცეს, თუმცა უშედეგოდ. სწორედ ამის შემდეგ იწყება პარტიის ოფისში პარტიის თავმჯდომარის ნიკა მელიას დაკავების სპეცოპერაცია. მელიას სამუშაო კაბინეტში თავად მელია და ოპოზიციის სხვა ლიდერები იმყოფებოდნენ და ისინი სამართალდამცველებს ოთახში შესვლის შესაძლებლობას არ აძლევდნენ, თუმცა ოთახში მყოფთა ინფორმაციით, მას შემდეგ რაც პოლიციამ წიწაკის სპრეი გამოიყენა, წინააღმდეგობის გაწევა ვეღარ შეძლეს და პოლიცია ნიკა მელია დააკავა. ამის შემდეგ პროცესები უკვე ოფისის გარეთ განვითარდა, სამართალდამცველების მიმართ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის გამო დააკავეს 21 ადამიანი, მათ შორის იყვნენ პარტიის წევრები გიორგი ბარამიძე და გიორგი ბოტკოველი, თუმცა პოლიციამ ისინი მალევე გამოუშვა. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით, ნაციონალური მოძრაობის ოფისთან სამედიცინო დახმარება გაეწია 17 მოქალაქეს, 15-ის მდგომარეობა მსუბუქად შეფასდა, ორი კი კლინიკაში გადაიყვანეს. გაცემულია ის სასამართლოს განჩინება საქართველოს პარლამენტის წევრ ნიკა მელიას მიმართ ახვეთი კონიზების სახით პატენტობის გამოყენების შესახებ. მოსულები ვართ მოცემული განჩინების აღსრულების მიზნით. მოგიწოდებთ და მოგმართავთ თხოვნით, რომ მოგცეთ საშუალება, რომ 7 ვითარებაში მოვახდინოთ მოცემული სასამართლო განჩინების აღსრულება. როგორც ჩვენ ცნობილია, ნიკან მედია იმყოფება ამ შენობაში და გვსურს, რომ როგორც განგიმარტეთ, მოვახდინოთ მოცემული სასამართლო განჩინების აღსრულება. ნიკა მელიას დაკავებასთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში განცხადებები კეთდება საკანონმდებლო ორგანოში. ნათია სონღულაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მართველი გუნდის წევრების შეფასებით, საქართველოს ევროპული გზა გადის კანონის უზენაესობაზე და სხვა ნაბიჯების გადადგმა იქნებოდა არაადეკვატური. მათი თქმით, სასამართლოს გადაწყვეტილებას ყველა უნდა სცეს პატივი. რაც შეეხება საერთაშორისო შეფასებებს, დღეს კიდევ ერთხელ ითქვა, რომ უმრავლესობისთვის მოულოდნელი არ იყო გაკეთებული განცხადებები და მათთვის ბუნებრივი არის ის, რომ ოპოზიციის ლიდერის დაკავება არის არასასიამოვნო, მათ შორის ქართული ოცნებისთვისაც, თუმცა ასევე უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ არავინ ამბობს იმას, რომ კანონი არ უნდა აღსრულდეს და დაპატიმრება იყო უკანონო. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები იმასაც ამბობენ, რომ მელიას ჰქონდა ბერკეტი არ წასულიყო პატიმრობის გზით და გადაეხადა გირაო. ძალიან სამწუხაროა, რომ საქმე აქამდე მივიდა, რომ საჭირო გახდა ნიკა მელიას დაპატიმრება. სამწუხაროა იმიტომ, რომ მას ჰქონდა ყველანაირი ბერკეტი, რომ ის არ წასულიყო საპატიმროში, გადაეხადა გირაო, ეღიარებინა ბრალი, თუნდაც ის ბრალი, რომელსაც ის სხვადასხვა საჯაროდ სხვადასხვა ინტერვიუებში ისედაც აღიარებს, ეს იქნებოდა გამოსავალი და ჩვენ შეგვეძლო, ასე ვთქვათ, მშვიდობიანად დაგვეხურა ეს საკითხი. აღსრულების ოპერაციის შედეგად ჩვენ ნახეთ, რომ რეალურად არავინ დაზიანებულა და პოლიციის მხრიდან გაკეთდა აბსოლუტურად ყველაფერი, რომ კანონის ყველა მოთხოვნა ყოფილიყო დაცული. ნიკანორ მელიამ ფაქტიურად თვითონ შექმნა ის მოცემულობა, რომ სახელმწიფოს მხრიდან იყო დარჩენილი ერთადერთი სწორე ნაბიჯი, ეს იყო იმ გადაწყვეტილების აღსრულება, რომელიც სასამართლომ გამოიტანა. დღეს ჩვენ ყველამ პირდაპირ ეთერში ვნახეთ კანონის აღსრულების ფუნქციებია ევროპული და ამერიკული სტანდარტით, როდესაც პოლიცია მოქმედებდა მაქსიმალური სიფრთხილით. ძალისმიერი მეთოდების დემონსტრირება, ეს არის ნაციონალური მოძრაობის წარსული, მათი სახე, და ჩვენ რა თქმა უნდა არ მივცემთ ჩვენ თავს უფლებას და არავინ არ დაუშვებს იმას, რომ რაიმე არაცივილური ფორმით მოხდეს კანონის აღსრულება. მართველი გუნდის განცხადებით, ოპოზიციის სურვილი არის არეულობა, რასაც არ დაუშვებენ და არ დაუშვებენ ასევე ქართულ სახელმწიფოზე შეტევას. მადლობა, ნათია სონღულაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. პრაგმატული პოლიტიკის დროა, ეხმაურება ტვიტერზე პარლამენტის თავმჯდომარე დღეს განვითარებულ მოვლენებს. დემოკრატია და პოლიტიკური წონასწორობა დგას კანონის უზენაესობაზე, წერს არჩილ თალაკვაძე. ყველა მოქალაქე, განურჩევლად პოლიტიკური კუთვნილებისა, ვალდებულია დაემორჩილოს კანონის აღსრულებას. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ნიკა მელიას დაკავებასთან დაკავშირებით. განცხადება გააკეთა არჩილ თალაკვაძემაც, მისი თქმით, რადიკალურმა ოპოზიციამ
ოპოზიციამ უნდა გააცნობიეროს, რომ დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრის სცენარი ფიასკოთი დასრულდა. ის კიდევ ერთხელ მოუწოდებს ოპოზიციას დაუბრუნდნენ ნორმალურ პოლიტიკურ პროცესს. Ეს ჩვენ გავხდით მომსწრენ იმისა, რომ ჩვენ ვართ სამართლებრივი სახელმწიფო. Და ჩვენ ვართ ძლიერი სახელმწიფო, ჩვენ ყავს ძლიერი პოლიცია, ყავს ძალიან ეფექტური შინაგან საქმეთა მინისტრი. მე მინდა საჯაროდ ბატონ გომელაროს გადაუხადო მადლობა ჩვენი მთავრობის სახელით იმისთვის, რომ და მთელს პოლიციას მინდა გადაუხადო გულწრფელი მადლობა იმისთვის, რომ მათ დაიცვეს ჩვენი სახელმწიფოს ღირსება, ჩვენი სახელმწიფოს სტაბილურობა. და კიდევ ერთხელ ყველა შევახსენებთ, რომ ჩვენ ვართ სამართლებრივი სახელმწიფო. სახელმწიფო კანონის ფარგლებში იყო მაქსიმალურად კომპრომისული და ნიკამელიას შეთავაზებული ჰქონდა მართსაჯულების მხრიდან გირაოს გადახდა. სხვა შემთხვევაში მან წინასწარ იცოდა, რომ ემუქრებოდა პატიმრობა. შესაბამისად აშკარაა, რომ მან განგებ აირჩია ყველაზე პროვოკაციული გზა და მან განგებ აირჩია, რომ უფრო მეტი ესკალაცია შეეტანა პროცესებში. მე კიდევ ერთხელ მივმართავ და მოუწოდებ ყველა ჯანსაღ ოპოზიციურ ძალას, რომ დაბრუნდნენ ნორმალურ პოლიტიკურ პროცესში, სამართლებრივი საკითხები სასამართლო სივრცეში გაირკვეს და პოლიტიკა პარლამენტში. სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს დღევანდელმა დღემ გაჩვენა ოკუპაციის 100 წლის თავზეც, რომ ჯერ კიდევ არ ვართ შეთანხმებული ელემენტარულ სახელმწიფოებრივ პრინციპებზე. სამწუხაროდ ჯერ კიდევ არ გვაქვს გაჯერებული კანონის პატივისცემა, რაც ავტომატურად იწვევს ერთმანეთის და სახელმწიფოს უპატივცემულობას. ზოგადად, ახლაც და მომავალშიც დიალოგს და ნორმალურ ცივილიზებულ ურთიერთობას არ აქვს ალტერნატივა. ერთადერთი, რაც ყველაზე დიდი პრობლემაა პოლიტიკური პარტიებისთვის, სახელმწიფოსთვის, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, წინსვლისთვის, მომავალზე ფიქრისთვის, ეს არის რადიკალიზმი და რადიკალიზაცია, რაც უნდა დასრულდეს. არავის თვით მიზანი არ გახლავთ, ვინმეს დაჭერა, დაპატიმრება და ასე შემდეგ. აქ გვაქვს ჩვენ ერთი უმარტივესი მოცემულობა, რომლის მიხედვითაც ყველა ადამიანი, თუ სახელმწიფოს სახელმწიფო ქვია და თუ კანონს კანონი ქვია, უნდა დაემორჩილოს მის მოთხოვნებს, მის კანონიერ მოთხოვნებს და მის კანონიერ ლეგიტიმურ აღსრულებას. ეს არის სამართლებრივი სახელმწიფო, სახელმწიფო, რომელიც პატივს ცემს საკუთარ ღირსებას, კანონის უზენაესობას. ასე გამოეხმაურა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ნიკამელიას დაკავებას. კობახიძემ ხაზი გაუსვა, რომ ნებისმიერი ადამიანის პატიმრობა თავისთავად არის მტკივნეული, თუმცა აღნიშნა, რომ ნიკამელი ახდენდა საბოტაჟს, პატივს არ ცემდა სახელმწიფო ინსტიტუტებს და არ იხდიდა გირაოს. ირაკლი კობახიძემ მადლობა გადაუხადა შინაგან საქმეთა მინისტრს და პოლიციელებს ჩატარებული ოპერაციისთვის. ეს არის სახელმწიფო, ეს არის სამართლებრივი სახელმწიფო, სახელმწიფო, რომელიც პატევს სემს საკუთარ ღირსებას, სამართლის უზენაესობას, კანონის უზენაესობას. რაც შეეხება ნიკანორ მელიას, სახელმწიფო ყოველდღურად ემუქრებოდა იმით, რის სიმსელობისთვისაც წაყენებული აქვს ბრალი, კერძოდ ძალადობრივი რევოლუციით. დემონსტრაციულად გადააგდო ელექტრონული სამაჯური, რითაც შეურაცხყოფა მიაყენა სახელმწიფოს. შეეფარდა გირაო, რომელიც არ გადაიხადა 2 თვის განმავლობაში, რათაც კიდევ ერთხელ მიაყენა შეურაცხყოფა სახელმწიფოს. მხოლოდ ამის შემდეგ დაუფასდა ყველა კრიმინალური და რადიკალური ქმედება და დაინიშნა ნაციონალური მოძრაობის ფორმალურ თავმჯდომარედ. პროკურატურის მიერ გირაოს გადახდის საბოლოო ვადის განსაზღვრის შემდეგ კიდევ ერთხელ მიაყენა შეურაცხყოფა სახელმწიფოს და განაცხადა: არ გადავიხდი, ვერ დამიჭერთ. არ გადაიხადა, დაიჭერეს. უბრალოდ თვითონ დაიჭერა საკუთარი თავი.
Nikamelias dakavebas moqvas saertashoriso gamokhmaurebebi citata Eurokavshiris elchis Karl Hartzelis ganzkhadebidan. Dghevandel moulenebtan dakavshirebit eskalatsiis logika imarchobs politikuri krizisi ghrmavdeba. Qvela mkharem pasukhismgebloba unda gamoichinos da kveqnisa da sakartvelos khalkhis sauketeso interesebis shesabamisad imokmedos. Saerto enis gamonakhvis mtsdelobebze uari arunda itkvas. Komentars sakartvelos Eurokavshiris tsarmomadgenloba avtselebs. Კავკასიის საკითხებში ნატო სპეციალური წარმომადგენელი ჯეიმს აპატურაი აცხადებს, რომ ნიკამელიას დაკავება ღრმა შეშფოთებას იწვევს. ჯეიმს აპატურაი შესაბამის განცხადებას Facebook-ში აცხადებს. Ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით საქართველოსი მიმდინარე მოვლენებს. უმსხვილესი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაკავება ღრმა შეშფოთების საგანია. ნატო საქართველოსგან როგორც მჭიდრო პარტნიორისა და ასპირანტი სახელმწიფოსგან ელის ევროატლანტიკური დემოკრატიული სტანდარტების შენარჩუნებას, რომელთა დასაკმაყოფილებლად და შესანარჩუნებლადაც მან ბევრი იშრომა. ეს მოიცავს პოლიტიკური აზრთა სხვადასხვაობის გადაჭრას დიალოგის გზით და იმ რიტორიკისა და ქმედებების თავიდანაცილებას, რაც პოლარიზაციას იწვევს. საერთაშორისო გამოხმაურებებით და ოფიციალური თბილისის პასუხით ამ გამოხმაურებებზე ნატა მახვილაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო პარტნიორების კრიტიკას მართული გუნდი საკუთარ არგუმენტებს უპირისპირებს. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე საერთაშორისო პარტნიორების განცხადებებს საგანგებო ბრიფინგით გამოეხმაურა. მისი თქმით, საერთაშორისო პარტნიორებს აქვთ შიში საქართველოში პოლიტიკური პროცესების შემდგომ პოლარიზაციასთან დაკავშირებით, რამაც პოლიტიკური სისტემა ურთიერთობების დასავლურ სტანდარტებს შეიძლება დააშოროს. მართული გუნდის არგუმენტით, ციტირებთ, პოლარიზაციას განაპირობებს არა ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსების ხოფნა ციხეში, არამედ დამნაშავეების ხოფნა პოლიტიკაში. ევროატლანტიკურ ოჯახში მოქმედებს მარტივი პრინციპი. პოლიტიკოსი, რომელიც ჩადის დანაშაულს, მაგალითად იჭრება კონსტიტუციური ორგანოების შენობებში, აგვეტრებს კერძო ბანკებს ან ტელევიზიებს, ბიუჯეტიდან იპარავს ათეულობით მილიონს და ასე შემდეგ, არ რჩება პოლიტიკაში. Თავმოგდებლობის აღდგენიდან 30 წლის თავზე საქართველოს იმსახურებს ამ სტანდარტს, რომლის დამკვიდრების გარეშე საქართველოში ევროატლანტიკური ხარისხის დემოკრატია ვერასოდეს ჩამოყალიბდება. თუმცა სამწუხაროდ საქართველოში პოლიტიკოსის მიერ ჩადენილი დანაშაული პოლიტიკიდან მისი გასვლის უპირობო მიზეზად არ მიიჩნევა. Პირიქით, პოლიტიკა დამნაშავეებისთვის თავშესაფრად და ერთგვარ ინდულგენციადაც კი იქცა. ქართული საზოგადოება და ჩვენი პარტნიორები ძალიან მალე დარწმუნდებიან, რომ სახელმწიფო ღირსების დაცვა, კანონის აღსრულება და პოლიტიკის დეკრიმინალიზაცია არათუ ხელს არ შეუშლის, არამედ პირიქით ხელს შეუწყობს პოლარიზაციის ხარისხის თვისებრივ შემცირებას ჩვენს ქვეყანაში. სამართლის უზენაესობის უზრუნყოფა არის მთავარი გარანტი იმისა, რომ ევროატლანტიკურ ოჯახში საქართველოს ინტეგრაციას ვერაფერი შეაფერხებს. ოფიციალური თბილისისთვის მოულოდნელი არ ყოფილა დასავლელი პარტნიორების ხისტი განცხადებები. კრიტიკის პასუხად ქართული ოცნების ლიდერშიპი დასავლელ პარტნიორებს ნიკამელიას საქმის დეტალების გარკვევას ურჩევს და ნებისმიერ ფორმატში შეუძლიათ მათთვის სასურველი ინფორმაციის მიწოდება. მოსალოდნელიც იყო მწვავე რეაქციები ჩვენი მეგობრებისგან, ჩვენი პარტნიორებისგან. დაკავებული იქნა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. და როდესაც ამ ნიუსს მიიღებ, ეგრეთ წოდებული ნიუსლეტერით თუ სხვადასხვა ინფორმაციების სხვადასხვა წყაროებით, რა თქმა უნდა ეს არის სუდი და ნეგატიური ინფორმაცია. მაგრამ როგორც კი სიღრმეში ჩახვალ, როგორც კი გაერკვევი ნებისმიერი ადამიანი, რომ ამის იქით დგას მისი ძალადობა სახელმწიფოს წინააღმდეგ, ბევრი კითხვის ნიშანი აღარ არის ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ მეგობრებთან კიდევ უფრო ბევრს ვიმუშავებთ, რომ ეს ინფორმაციები დეტალურად მივიდეს ყველა დაინტერესებულ ობიექტურ ხარესთან. რომ არ ყოფილიყო დაკავებული და კანონი არ აღსრულებულიყო, ამ შემთხვევაში ერთინაბეჯით უკან არ წავიდოდით ევროინტეგრაციის გზაზე. ანუ ევროინტეგრაცია რატომ გვინდა ჩვენ? ჩვენ გვინდა იმიტომ, რომ ევროპაში და ნატოში არიან გაწევრიანებული სახელმწიფოები, სადაც მთავარი ფასეულობა ეს არის სამართლის უზენაესობა. ერთი კონკრეტული ადამიანის მიერ ასე უხეშად სახელმწიფოს გამოწვევა, ამას ჭირდებოდა პასუხი და ეს იყო იმს, რამაც დღევანდელ სამწუხარო ფაქტამდე მიუყვება. შეშფოთებაში ნამდვილად ვერ გვაჯობებს და ვერ დაგვასწრებს ვერავინ, ვინაიდან რეალურად შეშფოთებული ვარ, შეშფოთებულები ვართ ამ სიტუაციით. მაშინ, როდესაც საშუალება არ გჩება არჩევანი გააკეთო, სამართლის აღსრულებასა და სახელმწიფოს დანგრევას შორის
როცა ეგაგა კარჩევანი, რასაკვირველი არის ძალიან ძლიერი, ძალიან სერიოზული მოტივაცია იმისათვის, რომ შეშფოთებული იყო. მაგრამ რეალურად სიღრმეებში უნდა ჩავიდეს ყველა. ნატოს წარმომადგენლები, რომელიც სულ ახლახანს მოუწოდებდნენ ჩვენ ოპონენტებს შესულიყვნენ პარლამენტში, ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც ზუსტად ხედავდნენ დესტრუქციულ ქმედებას ჩვენი ოპონენტების მხრიდან. ჩვენი მეგობრების მოწოდება დეესკალაციისკენ არის განსაზღვრული. რა თქმა უნდა, ისინი გულშემატკივრობენ სახელმწიფოს მთლიანად, მის თვითოულ მოქალაქეს საზოგადოებას და შესაბამისად მათი პოზიცია გასაგებია იმ კონტექსტიდან, რომ როდესაც რადიკალური ოპოზიციის და ოპონენტების მხრიდან ესეთი წინააღმდეგობა ვნახეთ ჩვენ ამ დღეებში და განსაკუთრებით დღეს დილით სამართალდამცავებთან მიმართებაში, აი ამ კონტექსში მათ ეშინიათ, რომ რაღაც პროცესები კიდევ უფრო ესკალაციისკენ არ წავიდეს. ამიტომ ამ მოწოდებებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებით ვეკიდებით, ჩვენ ვაწვდით დეტალურ ინფორმაციას, როგორც საელჩოებს, ასევე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, და რა თქმა უნდა, არც ერთ წამში კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას ის, რომ ის, რაც კანონის მოთხოვნა არის, აუცილებლად უნდა აღსრულდეს. კრიტიკული განცხადებები, წერილები, ტვიტები პარტიის მეილბოქსში დილიდან დაგროვდა და სასულელი პარტნიორები პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის მოლოდინში არიან. ოფიციალური თბილისი კი პირობას დებს, რომ ის კურსი, რომელიც ამბიციური განაცხადის შესრულებას ითვალისწინებს, აუცილებლად შესრულდება. მადლობა პირდაპირ ეთერში ნატა მახვილაძე საუბრობდა. ოფიციალური თბილისისთვის მოულოდნელი არ ყოფილა დასავლელი პარტნიორების საკმაოდ კრიტიკული განცხადებები. კრიტიკის პასუხად კი ქართული ოცნების ლიდერები დასავლელ პარტნიორებს ნიკა მელია საქმის დეტალების გარკვევას ურჩევენ და ნებისმიერ ფორმატში შეუძლიათ მათთვის სასურველი ინფორმაციის მიწოდება. რაც შეეხება ზოგადად პრაქტიკას და ასე ვთქვათ გამოყენებულ მეთოდებს, ეს არის აბსოლუტურად ცივილიზებული დემოკრატიული ქვეყნების სტანდარტი. დღეს ჩვენმა გმირმა პოლიციამ აჩვენა უმაღლესი სტანდარტი. ის რაც არის ევროპული თანამედროვე ამერიკული დემოკრატიების სტანდარტების შესაბამისი. პარლამენტზე ძალადობრივ შეტევას, კანონის მიმართ დაუმორჩილებლობას და ძალადობის წახალისებას, თავის გამოცხადებას კანონგარეშე, ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში, დასავლეთში პასუხი ექნება ზუსტად ისეთი, როგორიც აქვს საქართველოში, თუნდაც საქართველოს არის დემოკრატიული სახელმწიფო. ყველა კითხვაზე, რომელიც შესაძლოა ამ პროცესთან მიმართებაში წარმოიშვას, იქნება როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური პასუხები. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ ხარესთან კომუნიკაციისთვის და, რა თქმა უნდა, ობიექტურ ინფორმაციას მივაწვით ყველას, ვინც ამით დაინტერესდება. ჩვენი გუნდის მთავარი ამოცანა, მიზანი არის, რაც შეიძლება ძალიან სწრაფად გავხდეთ იმ დიდი ოჯახის წევრი, რასაც ევროპა ქვია. ეს არის არასწორი, რომ ჩვენ გადაუხვიეთ ამ გზას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარი ამოცანა არის, რაც შეიძლება ძალიან სწრაფად გავხდეთ ამ დიდი ოჯახის წევრი ქვეყანა. რეფორმები, რომელიც განსახორციელებელია, აუცილებლად განხორციელდება. ქვეყანაში გამითარებულ პროცესებს ნიკამელიას დაკავებას Facebook სტატუსით ეხმაურება თია წულუკიანი. სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულება ერთადერთი სწორი ნაბიჯი იყო ის, ვინც ამას გმობს, ან საქართველოს არ მცოდნე კეთილის მსურველი, ან პოლიტიკურად ანგაჟირებული და მიკერძოებული გარეპირი, ან კიდევ დაკვეთილ მუსიკაზე აცუნდრუკებული შინაური, მაგრამ არა ნეიტრალური რჩეველი და ანალიტიკოსი. 8 წლის მანძილზე მრავლად მოგვისმენია მსგავსი რჩევა დარიგებანი. ყოფილი პრეზიდენტის დანაშაულები გვერდზე გადადეთ და არ გაასამართლოთ მერე რა, რომ ხალხი სამართალს ითხოვს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი არ დააკავოთ მერე რა, რომ პოსტზე ყოფნისას მრავალი მძიმე დანაშაული ჩაიდინა. არც ყოფილი მინისტრი დააკავოთ მერე რა, რომ პატიმრების წამება მისი ჰობი იყო. ნაციონალური მოძრაობა არ დაგმოთ, თორემ გვეწყინება, ცუდი რეაქცია გვექნება. მაინც დააკავეთ, მოდით ახლა გაუშვით და ასე შემდეგ. სწორედ ამგვარი უსამართლო რჩევები დანაშაული პოლიტიკური ძალის მფარველობა და ზედაპირული განცხადებები ასხამს ოკუპანტის წისქვილზე წყალს და იწვევს დასავლურ ოჯახში ყოფნის მოსურნე ქართულ ხალხში გაოცებას. ასეთი გაოცებანი კი სახიფათოა. თუ არის გასაგები, რასაც გულისხმობ ხომ კარგი, მადლობა პოლიციას მაღალ კვალიფიციური ქმედებისთვის, წერს Facebook-ში თეა წულუკიანი.
ქართული ოცნების სერვერზე ხორციელდება მასშტაბური კიბერშეტევა, რამაც გამოიწვია პროვაიდერი კომპანიების აპარატურის მუშაობის შეფერხება. ამის შესახებ ნათქვამია ქართული ოცნების განცხადებაში არსებული მოვლენების ფონზე. რთული გამოსაცნობი არ არის, თუ საიდან შეიძლება მომდინარეობდეს ეს დანაშაულებრივი აქტი. აშკარაა, რომ კონკრეტული პოლიტიკური ძალებისთვის დანაშაული იქცა მოქმედების თითქმის ერთადერთ ფორმად. მოუწოდებთ სამართალ დამცავ ორგანოებს გამოიძიონ აღნიშნული კიბერდანაშაული, აღნიშნულია განცხადებაში. განცხადებას ავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტროც. უცხებაში აცხადებენ, რომ კომპიუტერულ ინფრასტრუქტურაზე სხვადასხვა ქვეყნიდან კიბერშეტევა განხორციელდა. გამოძიება კომპიუტერული მონაცემის ან და კომპიუტერული სისტემის უკანონოდ გამოყენებისა და ხელყოფის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 295 და 296 მუხლებით მიმდინარეობს. ამ თემაზე კომენტარი ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ გააკეთა. ამ წუთებში მიმდინარეობს მასირებული კიბერშეტევა, როგორც ქართული ოცნების ვებ-გვერდებზე და საიტებზე, ასევე სახელმწიფო უწყებების საიტებზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის იმ გეგმის ნაწილი, რომლის შესრულება ნეობოლშევიკებმა თანდღევანდელ დღეს ვერ მოახერხეს. მე დარწმუნებული ვარ, შესაბამისი ორგანოები შეიძლება რომ უმოკლეს პერიოდში გამოიძიონ ვინ უწყობს ხელს დესტაბილიზაციის გეგმას, რომელიც უკვე ფაქტია. რაც არ უნდა კიბერშეტევები ახორციელონ, რაც არ უნდა სხვა დესტრუქციული დამატებითი დამხმარე მოქმედებები მოიშველიონ, სახელმწიფო დგას თავის ადგილას, კანონი დგას თავის ადგილას და ამ კანონის ფარგლებშიც გამოძიებული იქნება და ფარდა ეხება ყველაფერს დღევანდელ დღეს. რა ინფორმაციაც მაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს საიტებზე და ვებ-გვერდებზე და რაც დადასტურებულად 100%-იანი შემიძლია გითხრათ, პარტიის ყველა საიტზე და ვებ-გვერდზე ამ წუთებშიც მიდის მასირებული კიბერშეტევა, შტურმი, კიბერშტურმი შეიძლება დავარქვათ და პრაქტიკულად 100 ნიუსიდან პირობითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 98-99-ის განთავსება ვერ ხდება. შეგვიძლია ყველამ ერთად ვივარაუდოთ, რომ ეს არის იმ ძალების ორგანიზებული, ვისაც ამ ქვეყანაში აწყობს დესტაბილიზაცია. მათ შორის ახლა ვთქვათ ლოგიკურად, მე კიბერშეტევაში არ ვდებ ბრალს, ჩაგხვებით თქვენს კითხვაში, მაგრამ არ ვდებ ბრალს, თუმცა ზოგადად ხას უსვამ, ზოგადად ჩვენ შეგვიძლია წინა დღეების მაგალითებიდან გამომდინარე ვთქვათ, ვინ იღწვოდა დესტაბილიზაციისათვის. ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ზოგადად კიდევ უფრო შეგვიძლია ვთქვათ, საქართველოში დესტაბილიზაცია ყველაზე ძალიან აწყობს ოკუპანტ ქვეყანას, ეს არის რუსეთი. თვითონ პროცესები, რომელიც ვითარდება, შეიძლება გავაანალიზოთ რა საკურველია კონსპირაციის თვალსაზრისით, რომლის გამოვლინება ზედაპირზე დევს, ვის აწყობს დესტაბილიზაცია რეგიონში, საქართველოში და რა პროცესები მიდის მსოფლიოში, ვის აწყობს კიბერშეტევა და ამ სიტუაციაში ვინ მიდის ფეხდაფეხ აი ამ ინტერესების, რასაც ემსახურება საოკუპაციო ძალა. ადვილად გამოიტანთ დასკვნებს, მაგრამ რასაკვირველია, გამოძიების გარეშე ყველა სიტყვა და ყველა განცხადება არის ჰაერში გასროლილი პოლიტიკური მოსაზრება მხოლოდ. მაგრამ საზოგადოების სახელით ვერ ვილაპარაკებ, არა, მადლობა უნდა მოგიხადოთ თქვენ, მედია საშუალებებს, რომ სწორი ინფორმაცია მიაწოდოთ ამასთან დაკავშირებით. კიბერშეტევა იყო მასიური, ინტენსიური და რასაკვირველია გამოძიების შედეგებს უნდა დაველოდოთ ყველა. პარლამენტში იუნკერთა ხსოვნისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. მანამდე ხარების სახელობის სამლოცველოში 1921 წლის თებერვალს კოჯორ ტაბახმელასთან დაღუპულთა სულის მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადეს. ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ირაკლი ღარიბაშვილმა, არჩილ თალაკვაძემ და კახა კალაძემ გვირგვინით შეამკეს იუნკერთა მემორიალი და პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. მე მინდა კედი მოვიხარო ჩვენი გმირი წინაპრების წინაშე, ჩვენი იუნკერების წინაშე, რომლებმაც გმირულად გაწირეს თავი და შესწირეს ყველაზე ძვირფასი, ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის დაცვას
ჩვენ კიდევ ერთხელ დღეს მოვიგონით ჩვენი გმირი უნკრები და ყველა ის გმირი მოქალაქე, რომელმაც ჩვენი დამოუკიდებლობას შესწირეს საკუთარი სიცოცხლე. ირაკლი ხარიბაშვილი თავდაცვის უწყების თანამშრომლებს დაემშვიდობა. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა მომავალ მინისტრს ჯუანშერ ბურჭულაძეს და თავდაცვის ძალების მეთაურს გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს მხარდაჭერა აღუთქვა და წარმატებები უსურვა. ირაკლი ხარიბაშვილი თავდაცვის მინისტრად 2019 წლის სექტემბერში დაინიშნა. მისი მინისტრობის პერიოდში თავდაცვის უწყებაში არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდა. შემუშავდა თავდაცვის ძალების აღმშენებლობის გრძელვადიანი 10-წლიანი გეგმა. ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლების მიზნით განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო შეიარაღებისა და აღჭურვილობის მოდერნიზაციას. განვითარდა საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობები და მინისტრის ინიციატივით მალე საქართველოს თავდაცვის ძალების განახლებული და მოდერნიზებული საავიაციო პარკი ექნება. გაუმჯობესდა სამხედრო მოსამსახურეების ეკიპირება და თავდაცვის ძალები აღიჭურვა ნატო სტანდარტის უმაღლესი ხარისხის ფორმებით და ფეხსაცმლით. ასევე გაუმჯობესდა კვების რაციონი და ჯანმრთელობის დაცვის პირობები. თუმცა ვეცდები, რომ დავეციო. მე სიმადობა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს. ბატონი პრემიერ-მინისტრი მინისტრობის დროს ატარებდა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო. ჩვენი ქვეყანას იმედის ეთერს ახლა დღის ქრონიკა გააგრძელებს. ვინ იქნებიან დღეს გადაცემის სტუმრები, ამას რუსა შელია გვეტყვის. რუსა, მოგესალმებით. საღამოშვიდობისა ქეთი. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ძალიან მალე დარწმუნდებიან, რომ პოლარიზაციის შემცირებისკენ გზა სამართლებრივი სახელმწიფოს და სამართლის უზენაესობის პრინციპების რეალიზებაზე გადის. ეს არის ირაკლი კობახიძის განცხადება და ასეთი ოპტიმიზმია დღეს მართველ გუნდში იმ საერთაშორისო გამოხმაურებების საპასუხოდ, რომელიც ნიკამ ელიას დაკავების ოპერაციას მოხვა. სად ხედავს პოლიტიკურ გამოსავალს ქართული ოცნება? სოზარ სუბარი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და შევხვდებით ერთმანეთს რამდენიმე წუთში. მადლობა რუსა. დღის ქრონიკა დაიწყება რამდენიმე წუთში. დღის ყველა სიახლეს კი შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჩიზე.